ეს ავადმყოფობა, რა თქმა უნდა. მაგრამ ამავე დროს ეს სულმოკლეობაცა. აი, ადამიანს უნდა, რომ გავიდეს ამ რეალური ცხოვრებიდან. ნარკოტიკისთვის თავის დანებება ძნელია. დაწყება იოლი. მით უფრო მაშინ, როცა ახალგაზრდა ხარ და გგონია, რომ ნარკოტიკის ერთი ორჯერ გასინჯვა ბევრს არაფერს ნიშნავს. ვერ აცნობიერებ მოსალოდნელ შედეგებს, და რაც მთავარია, არ გჯერა, რომ გასინჯვას ჯერ აბსტინენცია, ანუ ლოლკა და ტკივილი მოჰყვება. შემდეგ კი ის ამქვეყნიური ჯოჯოხეთი ნარკოტიკთან ერთად ცხოვრება, რომ ქვია. იფიქრებდით, რომ ესე დამოკიდებული გახდებოდით? მაგას არავინ არ ფიქრობს დამწყებებისგან. მე ვისაც ვიცნობ, ვიცნობდი ყოველ შემთხვევაში, ყველა ეგრე იძახდა, რომ არ დავიჯდები, გამორიცხულია, თვეში ერთხელ თუ გავიკეთო და ეგრე ფიქრობს ყველა თავიდან, მაგრამ როცა გასინჯავს და დრო გადის ამ სინჯვაში, მერე თავის დაუნებურად უკვე ჯდები რა წამოწო. ერთხოდი ვისაც არ გაუსინჯავს, რომ არც ფიქროს მაგის გასინჯვაზე, იმიტომ რომ დედამიწაზე ბევრი რაღაცა არსებობს ისეთი, რისგანაც სიამოვნების მიღება შეიძლება. და რაზეც დამოკიდებული არ იქნები, რა ისე შეგიძლია ამ სიამოვნების მიღება. ვისაც დაწყებული აქვს უკვე, სანამ არ შეტოპავს ბოლომდე, გამოვიდეს რა იქიდან. აი, როგორი იყო თქვენი ცხოვრების ერთი დღე? თუ წამალი არ იყო, და გვეფიქრა იმაზე, მეგობრები შევიკრებობებოდით, რომ გვეშოვა სადმე, ფული თუ არ იყო, ფული უნდა გვეშოვა. ფულს რო ვიშოვიდით, მერე წამალი უნდა გვეშოვა. მერე რაღაცა გამოჩდებოდა. ვინმე ითხოდა, რომ სადღაც ეგულება რაღაცა ფულს გავატანდით, მერე იმ წამლის ლოდინი კიდე უარესია. იყო შემთხვევები, რომ ვერ აღწევდა ჩვენამდე. იყო, ჩამოდიოდა, ვიკეთებდით და მეორე, რავი, მეორე გაკეთებამდე ვიყავით ნორმალურად ყოველ შემთხვევაში, კარგად. წამალი სანამდე ქონდა, რო არ ქონდა, ისევ იგივე იწყებოდა რა. ოჯახში როდის შეამჩნიეს? ოჯახში მე ყოველ შემთხვევაში თავიდან ვერ ხვდებოდნენ, შეიძლება ისე ოდნავ ეჭვი ქონდათ და მე წავედი საერთოდ საქართველოდან რა და იქ უკვე აღარც იცოდნენ მე რას ვეკად ვაკეთებდი, თავისუფლად ვიყავი ჩემ სიმაში რა. დედა კი ეჭვიანობდა ყოველ შემთხვევაში, როცა ურეკავდი ან მირეკავდა, ყოველთვის მაგას მეუბნებოდა, რამე სხვა არ მაიმუნებან რაღაცა. მე კი ხვდებოდი, რაზეც მეუბნებოდა, მე კიდე ვატყუებდი რა, რომ არა მეთქია. მერე უკვე რომ ჩამოვედი სადღაც, ერთი 6-7 წელი აქ არ ვიყავი. უკვე ეგეთ მდგომარეობაში რომ ნახა, მიხვდა რა თქმა უნდა, რა რა დღესიც ვიყავი. როცა ადამიანს აქვს წამლის სურვილი, რა არის მაშინ ის, რაც ამ წამლის სურვილზე მაღლა დგას? რა ფასეულობა შეიძლება იყოს ეს? არა მგონია, თუ ლომკაში ხარ და ცუდად ხარ, მაგაზე უფრო მაღლა რამე რა დააყენო რა. მაგათად დედა? არა მგონია. დედა ხარ, რავია, გააჩნია შემთხვევას პრინციპში, მაგრამ მაინც მაგაზე უფრო მაღლა მაგ მომენტში ვერაფერს ვერ დააყენო. ცუდად ხარ რა, ფიზიკურად ხარ ცუდად, სულიერად ცუდად და ვიცი, რომ მარტო ეგ წამალი დაგაწნაროთ, მაგ შემთხვევაში ვერავის ვერ დააყენებ წინ რა. თქვენი პროგრამაში ჩასმა დედის სურვილმა განაპირობა, თუ თქვენ თვითონ გადაწყვეტილი? რა თქმა უნდა, გადაწყვეტილი მქონდა, ფიზიკურად ვერ ჩამოვიდოდი რა, ვიცოდი რაც მომელოდა, ეს პროგრამა რო არ ყოფილიყო საქართველოსში, ძალიან ძნელი გადასატანი ექნებოდა ეს ყველაფერი რა. ფული რამდენი ხანი უნდა გეყოს, რაც არ უნდა ჩამოიტანო ამ წამლისგან საქართველოში, ფული მაინც დიდი ხანი არ გეყოფა. მერე მაინც ცუდღეში მომიწევდა ყოფთან. ფულს ასე თუ ისე მაინც იშოვი რა და მიშოვნია კიდევაც. ხო და წამლის გადაგდება ეს უკვე აუცილებელია ყოველ შემთხვევაში, მე ასე მგონია, რომ დავიღალი რა. ნარკოლოგები ამტკიცებენ, რომ ნარკოტიკი ცვლის ადამიანის თავის ტვინის სტრუქტურას ფიზიოლოგიის დონეზე და მის აზროვნებას.
ყველა ქვეყანა განსხვავებული მეთოდებით ცდილობს ამ საშიში სენის წინააღმდეგ ბრძოლას. ტარდება პროფილაქტიკური მუშაობა სკოლებში. ცდილობენ ანტინარკოტიკულ კამპანიაში თავად მოზარდების ჩართვას. ზდიან მათი ინფორმირებულობის ხარისხს. მაგალითად, გერმანიაში ნარკომანიის ერთ-ერთ მთავარ წყაროდ ნარკოგამსაღებლებს მიიჩნევენ, რომლებიც მოზარდებს ნარკოტიკს ასინჯებენ და შემდეგ საკუთარ კლიენტებად იხდიან მათ. ბრიტანეთში ზრუნავენ როგორც მოზარდის ინფორმირებულობაზე, ისე მათთვის იმ აუცილებელი უნარჩვევების ჩამოყალიბებაზე გადაწყვეტილების მიღებაში, რომ დაეხმარებათ. პოლონეთში არსებობს ანტინარკოტიკული ახალგაზრდული მოძრაობა. სკოლებში კი სპეციალური გაკვეთილები ტარდება. სინგაპურსა და ჰონგ-კონგში ნარკომანებს სიკვდილითაც სჯიან. თუმცა ასეთ მიდგომას უკეთესი შედეგი ნამდვილად არ მოაქვს. საქართველოში ამ პრობლემაზე რამდენიმე კლინიკა მუშაობს აქტიურად. ნარკოლოგიურ კლინიკას ბემონი ნარკოტიკზე და ალკოჰოლზე დამოკიდებულების მკურნალობის 17 წლიანი გამოცდილება აქვს. კლინიკის დირექტორი ზაზა ჩიქოვანი ამბობს, რომ სქემა ასეთია: აბსტინენციის დაძლევა, დეტოქსიკაცია და ფსიქოლოგიური რეაბილიტაცია. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რეაბილიტაციაში იმას, რომ ჩვენ ჩართული ყავს ყოფილი ნარკომანები აი ამ მკურნალობაში. ჩვენ შარშან ქონდა იმის საშუალება, რომ სახელმწიფო დააფინანსა მკურნალობის კურსი რამდენიმე პაციენტზე. რამდენიმე ათეული იყო ჩვენ კლინიკაში, სხვა კლინიკებშიც, და სწორედ აქ იმკურნალეს ისეთმა ხალხმა, რომელსაც შეიძლება ცხოვრებაში ვერ ესოდეს ვერ ეკურნალათ თავისი სოციალური პირობების გამო. და მათ ეს შანსი კარგად გამოიყენეს. და ერთ-ერთი მათგანი ჩვენთან მუშაობს, უფრო სწორედ ორი მუშაობს, უბრალოდ ერთი ახლა სასულიერო აკადემიაში აბარებს და ამიტომ აღარ მორიგეობს ჩვენთან, ასე ვთქვათ. და ეს ყოფილი ნარკომანები შემობრუნდნენ დავასაქმეთ და გვეხმარებიან როგორც სოციალური მუშაკები აი ამ კურნალობაში. ბაგისაზე რამდენად დაცულია აქ მყოფი პაციენტი იმისგან, რომ მას ნარკოტიკს არ შემოუტანენ თუმცა ოჯახის წევრები? ეს რა არის? ჩვენთან დახურული სისტემაა, თუმცა არ აგვაქვს ესეთი დაცვა არ გვიყენია და არც კარების ჩაკეტვა და ასეთი რაღაცები არ არის. ამიტომ ჩვენ ასეთნაირად ურჩევთ ოჯახის წევრებს, რომ შესაძაც პაციენტი წვება აქ, პირველ ერთი კვირა მათ სანახავათაც არ უშვებთ. მათ შეუძლიათ მოვიდნენ, დაგვირეკონ, მაგრამ სტაციონარში შესვლის უფლება მათ არ აქვთ. თუ ნახვა უნდათ, პაციენტი გამოყვას ექიმს თავის ოთახში, ფსიქოთერაპევტს თავის ოთახში ან ჩემ ოთახში და აქ გაესაუბრებიან. იმიტომ რომ სამწუხაროდ არის შემთხვევები, რომ მეუღლეს, ძმას, მამასაც კი, იმიტომ რომ იმდენად შეწუხებულები არიან და დათქუნულები მათთან საუბრით, რომ ნამცხვარში რაღაცას ჩაუდიათ და მოუტანიათ, მაგრამ ჩვენ ამას ვაკონტროლებთ შეძლების და გვარად. ქონდა მცდელობა ერთს, რომ რაღაცა შემოეტანა და აღკვეთეს სხვებმა, სხვა პაციენტებმა. მათ უთხრეს, რომ ჩვენ აქ წევართ, ფულს ვიხდით, გვინდა ვებძვით ჩვენ თავს და შენ ამ დროს რას გვიკეთებ? პროვოცირებას. და შედეგები როგორი იყო ფამილიებს? აი რაც გაჩვენებთ 80, ну საერთოდ 10-15% იყო იმ პაციენტების რაოდენობა, რომლებმაც შეძლეს თავის შეკავება 1 და 2 და მეტი წელი, ხო? და ასეთ შემთხვევაში ესენი სწორედ ხდებოდა ასეთნაირად, რომ ისინი იხსნებოდნენ მეორე აღრიცხვიდან. ჩვენ რაც დავნერგეთ ეს ახალი მეთოდები, გაფართოებულები, აქ უკვე ავედით ჩვენ 16-19%-ამდე. ეს არის ის პაციენტები, რომლებმაც შეძლეს თავის შეკავება ხანგრძლივი დროის მანძილზე. თუმცა მათ ყოველთვის ესაჭიროებათ მუდმივი ზედამხედველობა, მუდმივი კონტროლი. ჩვენი მეთოდები მიახლოებულია საზღვარგარეთის წამყვანი კლინიკების მეთოდებთან. ჩვენ დავნერგეთ ახლა სულ ერთი წელია ისრაელში აპრობირებული მეთოდი, როდესაც პაციენტები არიან ჯაგეტილი და ჯგუფური ურთიერთ გაზიარება აზრის აქვთ მათ იმ პერსონალთან, რომელსაც ეს დაავადება გამოცდილი აქვს.
ესეთი არის NBAK, ესეთი ფირმა, რომელიც სათავეში უდგას ნიკო ბელიაშვილი, ყველასათვის ცნობილია, ეს ბერჯელი იყო ტელევიზიაში. მან ეს პრობლემა, ამ პრობლემაში იყო 12 წლის მანძილზე და უკვე 9 წელია დაძლეული აქვს ეს პრობლემა და ეხმარება სხვებს. ნიკო ბელიაშვილი სარეაბილიტაციო ცენტრის დირექტორი და ძალიან აქტიურად ეხმარება მათ, ვინც ნარკოტიკის გადაგდებას ცდილობს. თუმცა 9 წლის წინ მისი ყოველი დღე ერთმანეთს გავდა. ლონკა, ტკივილი, ფულის შონა წამლისთვის, წამლის მოპოვება, გაკეთება, კაიფი, ანუ ეიფორია, გამოხიზლება და ისევ ლონკა, ტკივილი, ფული, წამალი, გაკეთება, კაიფი და ასე ყოველ დღე. ვიდრე ტკივილი იმდენად აუტანელი და გაუსაძლისი არ გახდა, რომ მას უკვე გაზრდილი დოზაც კი აღარ შველოდა. ანდროს კარგად იცი ოჯახის, ცოლშვილის, მშობლების ფასი. ზოგისთვის ეს ერთი გაკეთება წამალია. ზოგისთვის კი სინდისის კენჯნა და სურვილი ერთხელ და სამუდამოდ დაიბრუნო შენი დაკარგული ცხოვრება. ჩემი ცხოვრება სულთნელად იყო ტყუილში. ჩემი ცხოვრება როგორც თვითმოტყუების მხრივ, ასევე სხვასთან დაკავშირებული. მაკეთებინებდა ისეთ რაღაცას, რისი გაკეთებაც მე არ მსურდა სინამდვილეში, მაგრამ იძულებული ვიყავი. იმიტომ რომ ფაქტიურად ნარკოტიკი არის ჩემთვის ეშმაკი. ეშმაკი, რომელიც გეუფლება, ხტანჯავს და ნელ-ნელა კლავს, რომელიც არის რაღაც მომენტში ვითომ და მომხებლავი და შემდეგ ტანჯვაში და წვალებაში ხდის სულს, როგორც ჩვენ, ასევე შენს ოჯახის წევრებს. და როდესაც მე შევხედე, რომ უკვე ჩემ პიროვნულ მეუბაში შეეხო იმ დონეზე, რომ მე ბევრი რაღაცა ისეთი ნაბიჯი გადადმადგმევია, რომელიც ჩემთვის უკადრესი იყო და მეუღებელი იყო. როდესაც მე ვიძახდი, რომ მე მიყვარს შემი შვილი, მე მიყვარს დედა, მამა, მაგრამ ეს სიტყვიერად მე როდესაც ვიძახდი, რომ წამს ღმერთი არა და ამის და მიუხედავად ჩემი სიტყვების და მიუხედავად მე ვემსახურებოდი სატანას ჩემი ნარკოტიკების მიღებით, ეს უკვე ჩემთვის მეუღებელი იყო და ჩემთვის ეს იყო ყველაზე დიდი ტრაგედია და საშინელება. ძალიან ძნელია თავისთანაც. კი. აქედან გამოსულა მართლა ძნელი არის და ეს როგორი მომენტია, იცით, რომ ძალიან დაღლელი უნდა იყო და ძალიან სულიერად უკვე იმდენად მომზადებული უნდა იყო ამისთვის, რომ შეძლო აქედან თავის დაღწევა, ამ პრობლემიდან თავის დაღწევა. სურვილი ბევრს აქვს, სურვილი ბევრჯერ გამჩენია, ბევრჯერ მიცდია. მაგრამ ჩემი სურვილის და მიუხედავად ძალიან ბევრჯერ გადამიდგია ეს ნაბიჯი, დამიწყია მკურნალობა თვითნებურად უმეტესად. ყველაზე მცდარი რაც არის თვითონ ჩემნაირ ხალხში, მომხმარებლებში, რომლებიც დღესდღეობითაც არიან მომხმარებლები, ან ზოგი ვინც იყო და დაანება თავი, ყველა მივხვდით, რომ ეს თვითნებურად თვითკურნალობა, ეს არის დიდი უაზრობა, სადაც შედეგი ძალიან ნაკლები პროცენტი არის. სულიერად თუ არ ხარ ძლიერი და არ ხარ მომზადებული, თუ ფსიქოლოგიურად არ გაქვს დახმარება და თუ შენ თვითონ არ ხარ მოწაძინებული და ეს შენი გადაწყვეტილება არ არის, თუ ფასეულობების გადაფასება არ მოხდა შენ თავში, მაშინ ძალიან გაგიძნელდება ადამიანს. ამის და მიუხედავად გინდაც რომ ეს მოახდინო, მაინც ძნელი არის, იმიტომ რომ ეს არის ხანგრძლივი პროცესი და ყოველდღიური მუშაობა გჭირდება შენ თავზე, რომ შეცვალო არა მხოლოდ შენი აზროვნება, არამედ შენი ცხოვრების სტილი, შენი ურთიერთობები, კომუნიკაციები ახალი დაამყარო საზოგადოებას ხალხთან. მე დღესდღეობით უკვე 9 წელი წადია. ნარკოტიკთან ბრძოლის განსხვავებული მეთოდები არსებობს, თუმცა არის ერთი მოწოდება, რომლის გარშემოც ყველა ნარკოლოგი და ყოფილი ნარკომანი ერთიანდება. არ გასინჯო. სამუშაო აქ რა თქმა უნდა ძალიან ბევრია, სკოლაშიც შეიძლება ბაღიდანაც კი უკვე და აქ შეიძლება დიდი მნიშვნელობა აქვს საზოგადოებრივ აღსაც. კი, ჩვენ ვაღიარებთ, რომ ისინი არიან ავადმყოფები, მას ჭირდებათ შველა. მაგრამ საზოგადოებრივმა აზრმა უნდა აგზნობინოს ამ მოზართაობას, რომ ეს დაავადება არ გადადის დაცემინებით და საკვებით. ეს გადადის ურთიერთობით და გადადის არა ჯანსაღი ქცევით. თუ ადამიანს ჩაუნერგავთ ბავშვობიდან ჯანსაღი ცხოვრების წესს, შრომას შევაყვარებთ, ფიზიკურ ვარჯიშს შევაყვარებთ, სიყვარულს ვასწავლებთ, ოჯახის პატივისცემას,
ახლობლის მეგობრის, ისინი ამნაბიც არ გადადგან. ჯერ პირველ რიგში მე მინდა უთხრა ყველას, რომ თუ ამას იწყებენ იმისთვის ნარკოტიკების მოხმარებას, რომ სიამონება მიიღონ, ეს არ არის სიამონება. ეს არის ყველას დიდი საშინელება, სიამონებას განიცდით მაქსიმუმ ერთ კვირას. შემდეგ დაგეწყვებათ ტანჯვა და ისეთი ტანჯვა დაგეწყვებათ, რომელიც ყოველდღეს მე რო ვიგვიძებდი, უბრალოდ ღერც მეხვეწებოდი, რომ რატო გავიღვიძე. აღარ მინდოდა ცხოვრება. იმ დონეზე ვიყავი მისული, რომ აღარ მინდოდა უბრალოდ აი ამ ნაგავში, ამ ჭაობში ყოფილიყავი და რაღაცნაირად ჩემი ოცნება და ჩემი ლოცვები სულიქითკენ იყო მიმართული, რომ თავი დამენებებინა, მაგრამ არ ვიცოდი როგორ. ან თუ ვინმე გზას მასწავლე და უბრალოდ იმდენად ძნელი იყო ეს გზა გასავლელად და იმდენად ხანგრძლივი იყო, რომ ჩემში უკვე ის რწმენის მომენტი, ის მოთმინება, ის სულიერი მომენტი, ის ფსიქოლოგიური მომენტი, ყველაფერი იმდენად იყო დაზიანებული, რომ აი ამ გზაზე სიარული მიძნელდებოდა მარტოს. ჩემი აზრით, ყველაზე საშიში არის გასინჯვა, პირველი გასინჯვა. აი ესე გასინჯო რა არის ვო? როგორ რა ხდება? აი ეს არის ყველაზე საშიში. აი ვისაც აქვს თავისი იმედი მოიდეს და მოსაკურთხევა იყოს, რომ აღარ მიიღებს დამკვირვებლის საამოცეთ და ეს პირველი ნაბიჯია ჩვენ მიოცებს თქვენთვის.